პროექტის დებატები უკეთესი პროფესიული განათლებისთვის ფარგლებში დებატების ტექნიკისა და რბილი უნარების მნიშვნელობის შესახებ საგანგებო შეხვედრები გაიმართა. ღონისძიებები კახეთის რეგიონის პროფესიულ სასწავლებლებსა და ინტეგრირებული სწავლების მქონე სკოლებში ჩატარდა. დებატებისა და განათლების ეროვნული ინსტიტუტის დირექტორის თინათინ ცერცვაძის ინფორმაციით, პროექტი მხარდაჭერილია გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მიერ და პროფესიული სწავლების პოპულარიზაციასა და გაძლიერებას, ასევე დებატების ტექნიკის სწავლებას ისახავს მიზნად. ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ უკვე აქტიურად დავიწყეთ პროექტის დებატები უკეთესი პროფესიული განათლებისათვის დანერგვა კახეთის მხარეში, განსაკუთრებით კი გურჯაანის მუნიციპალიტეტში და ძალიან გვიხარია ის მოტივაცია და ინტერესი, რაც ახალგაზრდებს, სტუდენტებს აქვთ პროფესიული სწავლების მიმართულებით, ვინც არიან ჩართულები და აგრეთვე იმ სკოლებს, სადაც არის ინტეგრირებული სწავლება დანერგილი. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ის, რაც ჩვენ მივიღეთ კვლევების შედეგად, ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ პროფესიაში მყოფი ადამიანისთვის და ახლა უკვე უშუალოდ სწავლების პროცესში სუპერვიზირების დროს ჩვენ ვხედავთ, თუ როგორ კარგად ითვისებენ კიდეც და სწავლობენ იმ ყველაფერს, რასაც დებატების ტექნიკა იძლევა და შემდგომში უკვე შეძლებენ, რომ ნებისმიერი მიმართულებით გამოიყენონ როგორც აკადემიურ სფეროში, ისე ყოველდღიურ ცხოვრებაში მიღებული განათლება.